მადლოშალვა ნიკა გვარამიას. ნიკა, მე სათაო ოფისს მიმართა წერილობით, კითხვით, მოკლედ ეუთო საქართველოსთან დაკავშირებით აპირებს თუ არა საპარლამენტო ასამბლეის ქმედებებით დაინტერესებას. კითხვა საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციიდან გამომდინარეობს, რომლის მათ შორის 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ეუთო ოდირის დასვას არის სრულად წდენილი. ეუთომ ამ კითხვაზე თავი არიდა და ასამბლეასთან გადაგვამის ამართა. როგორ შეაფასებდით ამას და როგორ უნდა გავიგოთ ეს პასუხი? ძალიან ცუდია, როდესაც ეუთო გაურბის პასუხისმგებლობას. სწორედ ასეთმა თვალის დახუჭამ საპარლამენტო ასამბლეების პოლიტიკურ იარაღად გამოყენებაზე მიგვიყვანა ჩვენ იქამდე, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები და საბოლოო ჯამში წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი არის მორღვეული. ასე უხუჭავდნენ თვალს უსამართლო დამოკიდებულებებს, პოლიტიკურ იარაღად გამოყენება საერთაშორისო ორგანიზაციების და მივედით სადაც ვართ დღეს, რომ დღეს ომები ისე იწყება, რომ არავინ არ ეკითხება არც რომელიმე ორგანიზაციას, არც საერთაშორისო სამართალს ეფუძნება ზოგადად დღესდღეისობით სამყაროში მიმდინარე მოვლენები. ამიტომ ეს არის უფრო ეს უდიდესი უპასუხისმგებლობა და კიდე ერთხელ ამ რეზოლუციით და ამ რეზოლუციაზე რეაქციით ეუთომ დარტყმა მიაყენა საკუთარ რეპუტაციას ქართული ხალხის თვალში, ამიტომ ეუთოს აქვს ბევრი გასაკეთებელი იმისთვის, რომ ეს რეპუტაცია აღიდგინოს ქართული ხალხის თვალში. ბატონო შალვა, აი რომ დავაზუსტოთ, იმავე თემაზე მინდა გკითხოთ, აი ეს რეზოლუცია ევროპულ სტანდარტებს რამდენად შეესაბამება, იმიტომ რომ საუბარი არის ხელისუფლების კრიტიკაზე, თუმცა არ არის საუბარი დემონსტრანტების ქმედებებზე და ასე შემდეგ. ზოგადად რეზოლუცია კარგი მაგალითია იმის, თუ რას ნიშნავს პოლიტიკურ იარაღად ქცევა საერთაშორისო ორგანიზაციების. ამიტომაც არის, რომ დღეს ფაქტობრივად საერთაშორისო ორგანიზაციას ყველას დაკარგული აქვს თავის ფუნქცია და არიან რაღაც დანამატები, სადაც ხდება სხვადასხვა ჯგუფების მხრიდან პოლიტიკური ბოღმის აღმონთხევა და თავსმოხვევა საკუთარი შიდა პოლიტიკური დისკურსისა. რაც შეეხება თავად რეზოლუციას, კიდევ ერთხელ რეზოლუციით ეუთომ გააყალბა თავისივე დასკვნა. ერთი წერია საარჩევნო დასკვნაში, მეორე წერია რეზოლუციაში. ეუთოს ამ საპარლამენტო ასამბლეის ამ დასკვნით კიდევ ერთხელ აღმოჩნდა, რომ ჯო ვილსონის დონეზე არის დასული ერთი ჩვეულებრივი ლობისტის დონეზე არის დასული ამხელა საპარლამენტო ასამბლეა. ასე რომ კიდევ ერთხელ ეს არის ღირებულებებს აცდენილი და უპირველეს ყოვლისა აცდენილი რეზოლუცია, რომელიც უპირველეს ყოვლისა, რომელმაც ძირი გამოუთხარა ქართული ხალხის თვალში ეუთოს მიმართ ნობას. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ეუთოს საპარლამენტო ასამბლეასთან თანამშრომლობა გაგრძელდება, თუმცა თანამშრომლობის ხარისხი თავად ასამბლეის მომავალ საქმიანობაზე იქნება დამოკიდებული. თქვენ როგორ ფიქრობთ? თავისთავად ჩვენ ყველას მიმართ გვაქვს ეს დამოკიდებულება, რომ ღია ვართ თანამშრომლობისთვის, მაგრამ როდესაც ერთის მხრივ საკუთარ თავს აზიანებენ, აქ ჩვენ უძლური ვართ, როდესაც ქართულ ხალხს თავად აჩვენებენ, რომ არიან ქართული ხალხის მიმართ მტრული და არამეგობრული განწყობების მქონე ჯგუფების გავლენის ქვეშ, აქ ჩვენ მათ ვერაფერს ვერ უშველით. ამიტომ უპირველეს ყოვლისა ეუთომ თავად უნდა იზრუნოს, რომ საკუთარი რეპუტაცია გამოასწოროს. რამდენადაც გამოასწორებს რეპუტაციას, იმდენად იქნება მჭიდრო თანამშრომლობა. დაიზიანებს რეპუტაციას, ჩვენი რა ინტერესი არის, რომ გქონდეს რაღაც მჭიდრო და განსაკუთრებული ურთიერთობა იმ ხალხთან და იმ ჯგუფებთან, რომლებსაც აქვთ ერთადერთი რამე მიზნად დასახული, რომ როგორმე რაიმე ყველანაირი მანქანებით დააზიანონ ჩვენი ხალხი. ბატონო შალვა, ნიკა გვარამიას განცხადება მინდა შევაფასოთ უკრაინასთან დაკავშირებით მან განაცხადა, რომ უკრაინა ტრილიარდებს მიიღებს, ხოლო სარკასტული იყო მისი განცხადება, რომ საქართველოს ახლოსაც არ მიასუნინებენ, ანუ ასეთ კონტექსტში იყო საუბარი. არაფერი სარკასტული ამაში არ იყო, სინამდვილეში სწორედ ის არის. კოკასა შიგან რაც ადგას იგივე გადმოდინდების. ეს ხალხი ასე ფიქრობს. აი ეს ხალხი ფიქრობს ფინანსებზე და ფულზე. როგორც 2008 წლის ჩვენი ტრაგედია და ომი გადაიტანეს იმ 4 მილიარდის მოგდებული ფულით, რომლითაც დაამშვიდეს მერე საკუთარი სინდისი დაიმშვიდეს, აი ესე ზუსტად ასე უყურებენ, რომ ტრილიონები შეხვდებაო უკრაინას და ჩვენ არაფერი არ შეხვდება, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიომეთ, ჩვენი სოფლები არ დაინგრა, ჩვენი ქალაქები არ დაინგრა და ჩვენი ხალხი არ დაიხოცა. ამიტომ გვექაჩებოდნენ ომში. სწორედ ამიტომ ნიკა გვარამია და მისი თანამოაზრეები ამიტომ გვექაჩებოდნენ ისინი, ვინც პარლამენტის შიგნით იყვნენ მაშინ და ისინი, ვინც პარლამენტის გარეთ იყვნენ NGO-ები, რომლებიც დემონსტრაციებს აწყობდნენ, რომ ჩვენ მებრძოლები გაგვეგზავნა უკრაინაში, ამიტომ გვითრევდნენ ომში. რომ ომის ბოლოს მილიონებზე, მილიარდებზე თუ ტრილიონებზე წვდომა ქონოდათ. ფული ეს არის რაც მათ თვალების წინ აფარებული აქვთ, რაზეც ფიქრობენ, რომ სარგებელი ნახონ ომიდან. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ომისგან ყოველთვის არიან ჯგუფები, რომლებიც სარგებელს ნახულობენ და ამიტომაც არის ხანდახან ზოგიერთი ომი გამპირობებული, რომ ხელს ითფობს ზოგიერთი ჯგუფები ომებისგან. ეს ვიცით და აი ამ ადამიანმა პირდაპირ თავადვე განაცხადა, რომ არის პოლიტიკური ჯგუფები საქართველოში, რომელსაც სურდათ საქართველოში ომი იმისთვის, რომ შემდეგ ფინანსურად ხელი მოეთვათ ამ ყველაფერზე. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს ხილება საკუთარი თავის იმაში, რასაც ჩვენ დიდი ხანია ვხედავდით, ასე უყურებენ 2008 წლის ომსაც, მიიღეს 4 მილიარდი და ამით იყვნენ ბედნიერები. რისთვის ეს 4 მილიარდი მაშინ რომ მიიღეს, რომ ტოლვილები, რომლებიც საკუთარი სახლიდან იყვნენ გამოქცეულები, მათთვის რაღაც აშენებულიყო და ასე შემდეგ. რამე ჩაუნაცვლებდა მათ საკუთარ სახლებს, რაიმე ჩაანაცვლებს იმ ადამიანებს, რომლებიც დაიღვნენ ამ ომში. როგორც ჩანს, გვარამიას და მისი პოლიტიკური თანამოაზრეების და აი ამ აგენტურის თვალში, ამ სიკვდილსაც და ნგრევასაც, ამის ანაცვლებს და ამის კომპენსაცია არის ფული. ფულად ურღით ყველაფერი. ასე რომ ეს არის კიდე ერთი მხილება იმისა, თუ რა საშინელებაში გვითრევდნენ, ომზე გვწირავდნენ ჩვენს ქალაქებს და სოფლებს ნგრევისთვის, ჩვენს ქალებს და ბავშვებს სიკვდილისთვის წირავდნენ, იმისთვის, რომ შემდეგ ფული მიეღოთ და ფულზე ქონოდათ წვდომა და მიესუნინებინოთ, როგორც თვითონ თქვა, რომ ასე უყურებენ საერთო ჯამში ჩვენს ქვეყანას. განცხადებაზე მინდა კითხოთ, ამბობს, რომ სააკაშვილს ისე უნდა ტალახი აიდუდგნოს, მისი პარტია არ გამოჩნდეს, 20 კაცსაც ვერ მოაგროვებენ, ისეთ მდგომარეობაში არიანო და აი რას გვეტყვით ახლა? ზოგადად რაც ხდება ოპოზიციაში, ეს ამ მხრივ ეს არის ერთი დიდი ტალახი, რომელშიც ისინი იზილებიან, ერთმანეთსაც აზელენ, თავის თავსაც იზელენ. კარგია, რომ მათი ტალახი ჩვენს ქვეყანას არ ხვდება და ცდება. იმიტომ რომ ქართველი ხალხი სწორედ აფასებს ყველაფერს, იმიტომ რომ ქართველი ხალხი სწორ არჩევანს აკეთებს და არის ეს პატარა სცენა მათი მოწყობილი, სადაც ტალახში აზელილები ერთმანეთში ხან ჭიდაობენ და ხან ერთმანეთს ტალახს უზიარებენ. ასე რომ ეს სწორი შედარება არის ამ მხრივ, რომ ნამდვილად ტალახში იზილება დღეს ოპოზიცია. ოპოზიციონერი აქტივისტი ავრცელებს ვიდეოს, ავრცელებს ოპოზიციონერი აქტივისტი, რომელიც ცინიკურად მოიხსენიებს შიშრომებირებს შეურაცხყოფას აყენებს მათ. კონკრეტულად საუბარი არის ერთ-ერთ გავრცელებულ ვიდეოზე, სადაც კონკრეტულად შეურაცხყოფას აყენებს რატო იონათან შვილს. როგორ შეაფასებდით და ეს ადამიანი ეს ცხადაძე არის, ონისე ცხადაძის ძმა, რომელიც გადატრიალებაზე ზის ციხეშიდან. ვიცით ვინც არის ეს ორივე ძმები, ვიცით ვინც არიან, რა ღირებულებებიც აქვთ მისი ძმა იყო, ბავშვებს რო შეუვარდა სკოლაში და გარეთ გამოყავდა აი იმაში მონაწილეობის მისაღებად, რაც შემდეგ დადგეს პარლამენტს რომ წვავდნენ და რომ ძალადობდნენ პოლიციაში და ამაში უნდოდა სკოლის ბავშვების თან დაწყებითი კლასების მოსწავლეებთან შევარდა სკოლაში. ამ ღირებულებების მატარებლები არიან გინდ ერთი ძმა და გინდ მეორე ძმა, ასე რომ მათგან არაფერი გასაკვირი არ არის. საქმე იმაში არის, რომ ისინი არიან სახე იმ დაჯგუფებისა, რომელიც დღეს ევროპელობას იბრალებს და რაც მთავარია, რომელსაც ისევ ქალბატონი ჩერგოლეიშვილის შედარება რომ მოვიშველიო, რომელსაც ესე იზელს თავად ევროკავშირი მათ, როგორც ევროკავშირის სახეთ. აი ესეთ ადამიანებს, რომლებიც შიშიმოპირების მიმართ ასეთი ტონალობით საუბრობენ, რომელსაც შეუძლიათ ბავშვებს შეუვარდონ, დასტრესონ დაწყებითი კლასების მოსწავლეები და სკოლის მოსწავლეები დასტრესონ, აი ეს შეუძლიათ გააკეთონ იმისთვის, რომ მოღონთ მერე კამერასთან და სოცქსელში იყელყელაონ და თავისმა 500-მა მხარდამჭერმა რაღაცა ლაიქი დაუსვას. ბატონო შალვა, სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ ოპოზიციური პარტიების გაერთიანებას ხელს ქართული ოცნება უშლის, მან არ გამორიცხა, რომ მიზეზი რის გამოც ერთობა ვერ დგება, არის თქვენ ქართული ოცნება. აი რა საფრთხეს ხედავთ პირადად თქვენ გაერთიანებულ ოპოზიციაში, როგორ პასუხობთ? ერთადერთი საფრთხე ის არის, რომ როდესაც აგენტურა ერთიანდება, ეს ცუდი არის საერთო ჯამში. მაგრამ არ უნდა გითხრათ ხა, სად უნდა როდის დაიშალნენ, როდის არ იყვნენ ერთიანი, ქალბატონი სალომე ხა სადმე სხვაგან არის და გვარამია და ჩერგოლეიშვილი სადმე სხვაგან არიან. ისევ ისე არიან ერთიანი, ეს არის სწორედ მთავარი საფრთხე, რომ დღეს აგენტურა არის ერთ ხაზზე მის ჩაუშვებენ დავალებას, ასრულებენ ამ დავალებას, ასე რომ აგენტურა გაერთიანებული იყო ყოველთვის, იმიტომ რომ აგენტურა რაიმე ასე ვთქვათ პროცესი კი არ არის აგენტურის გაერთიანების, ეს არის დავალებით მოქმედი ადამიანების ჯგუფი, დაავალებენ რომ ერთად გამოჩნდნენ კამერასთან, ერთად გამოჩნდებიან, დაავალებენ ცალ-ცალკე. ბატონო შალვა ასევე თქვა, რომ პოლიტიკურ ლიდერების დაკავებებს ოპოზიციის დაშლის მცდელობას უკავშირებო. რას უპასუხობ სალომე ზურაბიშვილს ამაზე? დამნაშავე უნდა იჯდეს ციხეში, ვინც დანაშაულს ჩადის, უნდა იჯდეს ციხეში. ეს არის კანონის უზენაესობის მთავარი პრინციპი. ნუ ჩაიდენენ დანაშაულს და არ იქნება პასუხისმგებლობა. ჩაიდენენ დანაშაულს, იქნება პასუხისმგებლობა. აბა სხვანაირად როგორ უნდა დანაშაული ჩაიდინონ და პასუხისმგებლობა არ დადგეს? ეხა ასეთი ქვეყანა თუ უნდა წავიდნენ სადმე სხვაგან. ალეკო ელისაშვილის ადვოკატი, რომელიც ლელო ძლიერი საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატი იყო, თქვენ გადანაშაულებთ ალეკო ელისაშვილის დისკრედიტაციაში, რას უპასუხებდით და როგორ შეაფასებდით, რას გულისხმობ დისკრედიტაციაში ეს? ხო, რეპუტაციის რო და მე არ ვიცი ხა ტერორისტული აქტის ჩადენაში მხილებულ ადამიანს რა რეპუტაცია უნდა შეელახოს, ცოტა გაუგებარი არის. სხვათა შორის მანიპულირებდა, თითქოს მე ვთქვი რომ მან იარაღი იყიდაო და ამას აბრალებსო, მე ვთქვი რომ მისი განცხადება იყო რომ ეყიდა ვთქვი და სასაბართოში პირდაპირ თქვა რომ ის ფიქრობდა რომ ხელში აიღო ტყვია-მკვრევი, დახვედროდა მოსამართლეების და პროკურორების და ჩაეცხრილა. პირდაპირ ეს თქვა სასამართლო პროცესზე. ეხა ეყიდა არ თქვა, მაგრამ არ ვიცი ხელში აღება თუ სახლში თუ უდევს ტყვია-მკვრევი, ეს კიდე სხვა პრობლემა არის, მაგრამ კიდე ერთხელ ნაცვლად იმისა რომ მათ შორის ამ ადვოკატმა ემოქმედა საკუთარი დაცვისქვეშ მყოფი პირის ინტერესებით და უარესი განცხადებები არ ეკეთებინა სასამართლოში, საიდანაც იმუქრებოდა კიდე დამატებით ალეკო ელისაშვილი, ჯობდა რომ აეხსნა მისთვის თუ რა დანაშაული ჩაიდინა, რასთან ქონდა საქმე ეთანამშრომლა გამოძიებასთან და ეღიარებინა ბრალი ეთანამშრომლა სასამართლოსთან. და კიდე ერთხელ ის დანაშაული რაც დაადასტურა სასამართლომ, რა თქმა უნდა ამ დანაშაულს მოყვებოდა საშიელი, მე მგონი თვითონაც კარგად ხვდებოდა. ბატონო შალვა, თელავის სტიქიაზე უნდა გკითხოთ, თქვენ პირადად ბრძანდებოდით და სალიკვიდაციო სამუშაოებთან დაკავშირებით პირად კონტროლზე აიყვანეთ აი ეს საკითხი. რა ინფორმაცია გაქვთ, შეიძლება გკითხოთ რა ეტაპი არის? უპირველეს ყოვლისა, აღსანიშნავია ის, რომ ამ სტიქიის დროს გამართულად იმუშავა ყველა პრევენციულმა მექანიზმმა. იცით რომ თელავის ხევის კალაპოტში არის მოწყობილი სპეციალური, ასე ვთქვათ, ნიაღვარებისგან დამცველი ნაგებობები, კასკადური, სამი კასკადი, რომელმაც მთავარი დარტყმა აიღო თავის თავზე. ის რომ ხეები და მორები არ გამოვიდა ქალაქამდე, სწორედ ამ დამცავი მექანიზმების დამსახურება არის, ის რომ ღორღის უმეტესი ნაწილი გააჩერა, მისი დამსახურება არის. რა თქმა უნდა, თვითონ მასშტაბი იმხელა იყო, რომ ერთ დღეში, ერთ რამდენიმე საათში ჩამოვიდა თითქმის ერთი თვის ნორმა ნალექისა, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ქალაქშიც გადმოვიდა ღვარცოფი, თუმცა ამ მხრივაც დაზიანებას, მთავარ დაზიანებას, რაც შეიძლება მოყოლოდა პრევენციული მექანიზმების გარეშე, ქალაქი აცდა. მათ შორის ის დამცავი ნაგებობები თავის დროზე გაწმენდილი იყო და მწყობში იყო. ასევე აღსანიშნავია, რომ 24 საათში ფაქტობრივად ძირითადი გზები გაიწმინდა, ინფრასტრუქტურა აღდგა, ახლა მიდის გაწმენდითი სამუშაოები, რომელსაც გარკვეული დრო დასჭირდება, მათ შორის თელავის გარდა დაზიანებული არის სოფლებიც, ასევე არის კისრის ხევში იყო ღვარცოფი, გარშემო დაზიანებები, ასე რომ ყველა ამ კერას მიყვება უკვე სისტემურად როგორც თავად მუნიციპალიტეტი, ისე ინფრასტრუქტურის სამინისტრო გაწმენდნენ და ყველაფერი მწყობში მოვა. კიდევ ერთხელ თელავი ამ ბუნებრივი მოვლენისგან კიდევ უფრო ძლიერი და კიდევ უფრო ლამაზი გამოვა. ბატონო შალვა, 8 თვეში საჯარო მოხელეებმა ჯამში 24 მილიონზე მეტი საშუქრები მიიღეს, მილიონ ლარზე მეტი ოჯახის წევრებისგან, ძირითადად მშობლებისგან. როგორ აღმოჩნდა ყოველს ოჯახი ასეთი მდიდარი? რაც შეეხება აი ამ მანიპულაციას, რომელსაც ესტონეთში რეგისტრირებული საერთაშორისო გამჭვირვალობა ცდილობს, რომ რაღაც თითქოს ციფრებით იმანიპულიროს, რაც არის კიდევ ერთხელ აჩვენებს რა ერთ რამეს, ვინც აფინანსებს დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობას და ის ფინანსდება ევროპული ფონდებიდან ჩუმად, როგორც ჩანს, იმიტომ რომ საჯაროდ არაფერს არ ამბობენ, ვინც აფინანსებს, ის საქართველოს წინააღმდეგ ეწევა ჰიბრიდულ ომს. ამას უნდა ხაზი გავუშვათ. სწორედ ეს არის კოორდინირებული დეзинფორმაცია, რომელიც ვრცელდება ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურების წინააღმდეგ, საჯარო მოხელეების წინააღმდეგ და კიდევ ერთხელ, ადრე თუ გვიან გაირკვევა ვინ აფინანსებს აი ეხლა ამ მომენტში საერთაშორისო გამჭვირვალობას და რა თქმა უნდა, იმ მომენტში აუცილებლად ვამხელთ, რომ სწორედ ის ქვეყანა ან ის ორგანიზაცია იყო ის, ვინც საქართველოს წინააღმდეგ ჰიბრიდულ ომს აწარმოებდა. რაც შეეხება ამ მანიპულაციად, ათობით ათასი საჯარო მოხელე არის. ეხლა ამისგან რაღაც დაჯამების გამოყვანა, რომ მეუღლეს რაღაც აჩუქა, ან შვილმა მშობელს რაღაც აჩუქა, ან მშობელმა შვილს, ამის შეჯამება და შემდეგ წარმოდგენა რაღაც რიცხვებად არის აბსოლუტური მანიპულაცია და ფარსი, რაც საერთოდ არაფერზე არ მეტყველებს და კიდე ერთ რამეზე მეტყველებს მარტო, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა არის საქართველოს წინააღმდეგ ჰიბრიდული ომის იარაღი. კი ბატონო, ზოთა შალვა, მკვლევარების შეფასებით ეს არის კანონის შავი ხმალი ოჯახისგან მიღებული საჩუქრები უკანონო შემოსავლების გასამართლებლად. რატომ არ ინტერესდება საგამოძიებო უწყებები ამ საკითხით? აი რაც დაასახელეთ თქვენ, შემიძლია გითხრათ, რომ ღარიბას შვილს აჩუქნიდა ასე მამამისი ფულს, თუმცა დღეს უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციით ზის ციხეში ყოფილი პრემიერ-მინისტრი. ჯერ ესეთი ის რაც დეკლარირებული არის, რა გათითრებაზეა საუბრარი, საუბრობენ დეკლარირებულ საჩუქრებზე, ხო? თუ კი არის რაიმე არალეგალური შემოსავალი, მაშინ მის დეკლარაციასაც არავინ არ მოახდენდა და რახან დეკლარაციაში არის, რაღაცნაირად იქნება ის არალეგალური შემოსავალი და საკუთარ თავს ხო არ ამხელდა ადამიანი. ასე რომ ნუ აბსურდია კიდე ერთხელ. ბატონო შალვა, ასევე შეგეკითხებით, როგორ აპირებთ გაუმკლავიათ გაზრდილ ავტოსაგზაო შემთხვევებს? ჯერ ჯარიმები გაიზარდა, შემდეგ შეამცირეთ. პრობლემა რაშია? ინფრასტრუქტურა მოუწესრიგებელი თუ რატომ ხდება ამდენი ავტოსაგზაო შემთხვევა? ავტოსაგზაო შემთხვევების ძირითადი მიზეზი არის ალკოჰოლური თრობა საჭესთან ყოფის დროს და გადაჭარბებული სიჩქარე. ერთის და მეორეს არის მძღოლის უპასუხისმგებლობის ბრალი. და კიდევ ერთხელ, მთავარი პასუხისმგებლობა საგზაო მოძრაობაში აკისრია მძღოლს, როდესაც ყველა სტატისტიკით ვიცით, რომ მთავარი მიზეზი ავტოსაგზაო შემთხვევების არის სიმთვრალე და გადაჭარბებული სიჩქარე, მე მგონი გასაგებია, რომ მძღოლების პასუხისმგებლობა. მადლობა.